მე დავიბადე საქართველოს ულამაზეს კუთხეში, აფხაზეთში. ყავს უამრავი ნათესავი აფხაზი და მაქვს არაჩვეულებრივი ურთიერთობა მათთან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ქართველების უმრავლესობა ვერ ვახერხებთ აფხაზეთში ხშირად ჩასვლას, აფხაზები გვსტუმრობენ ხშირად და გვაქვს არაჩვეულებრივი ურთიერთობა, რომელსაც ვერ იმოქმედა ამ წლების განმავლობაში ხელოვნურად გაგრძელებულმა კონფლიქტმა. მგონია, რომ ჩვენს თაობას ძალიან რთული და საპასუხისმგებლო ამოცანა აქვს საქართველოს მშვიდობიანად გაერთიანების და ამ კონფლიქტის მოგვარების საკითხში. ჩვენ შეგვწევს უნარი ეს პრობლემა მოვაგვაროთ დიალოგით. მე როგორც ხელბურთელს დიდი იმედი მაქვს მალე მოვადრო, როცა საქართველოს ჩემპიონატში მონაწილეობას მიიღებენ აფხაზეთის გუნდებიც.